როდესაც დედამიწაზე გამყინვარება დაიწყო, ადამიანებს შესცივნენ. არავინ იცოდა ცეცხლის სანაშოვნად. ფრინველებს თხოვეს გაფრენილებდნენ ზესთან და ცეცხლი ჩამოედანათ. ჩიტები, დიდი თუ პატარა, შორმაგზამ დააფრთხო. მე გავფრინდები. მე გავფრინდები მზესთან და ჩამოვიდა ცეცხლს. ნელა ურჩემდა ჩიდბატონოს. ნუ წახვალ, პატარა ხარ და დაიღუპები. მეგობარმა მეღურებმა ჩიდბატონას ვერაფრით შეაცვლიევინეს გადაწყვეტილება. ჩიდბატონამ მზემდე მალე მიაღწია. მისსა მზემ ჩიდბატონოს ნაპერწკალი იქვე გააფრთხილა. ნელა იფრინე, თუ აჩქარდები, ფრთებზე ცეცხლი მოგეკიდება და დაიღუპები. მაგრამ ჩიდბატონა აჩქარდა და ფრთებზე ცეცხლი მოეკიდა. ყველა ჩიტმა გაიღო თითო ბუმბული ნახევრად დამწვარი ჩიდბატონასთვის. ასე გაჩნდა დედამიწაზე ცეცხლი. ჩიდბატონას კი სწორედ ამის შემდეგ აქვს ფერადი ბუმბული. Thank you.